ჩვენთან სტუდიაში იმყოფება მხატვარი, ხელოვანი, ფოტოხელოვანი ბატონი ლევან ყიფიანი. მოგესალმებით ბატონო ლევან, მადლობას მოგახსენებთ ჩვენთან მობრძანებისთვის. მე მინდა მოგილოცოთ პირველ რიგში ის გამოფენა, რომელიც რამდენიმე დღის წინ გაიხსნა და რომელმაც უკვე დამთვალიერებლის საკმაოდ ინტერესი გამოიწვია. პირველ რიგში სწორედ ამ გამოფენის შესახებ გკითხავთ, სანამ განვაზოგადებთ თქვენ შემოქმედებაზე საუბარს. რა ნამუშევრებია გამოფენილი, როგორც ვიცი, მასპინძლობს ელენე ახვლედიანის ბავშვთა სახელობის ბავშვთა გალერეა და რომ მოგუყვეთ აღნიშნული ექსპოზიციის შესახებ პირველ რიგში. გალერეაში წარმოდგენილია ჩემი ნამუშევრები შესრულებული ზეთში, პასტელში და ნახშირში. სხვადასხვა თემატიკა არის, პორტრეტი არის, პეიზაჟი, ქალაქის თემები, ну, ასე შერეულად. ბატონ ლევან, თქვენ კი გიცნობთ მეტაკლებად ჩვენი არქის ტელემაყურებელი, მაგრამ კიდევ ერთხელ რომ შეგახსენოთ, ძალიან საინტერესოა თქვენ წარგადგინეთ ახლა როგორც ხელოვანი, მაგრამ პროფესიით იურისტი ბრძანდებით და გიმუშავიათ კიდევაც ამ სფეროში. აი როგორ მოხდა თქვენი დაკავშირება ხელოვნების აი ამ სხვადასხვა დარგთან? ეს იყო რაღაცა გატაცება თუ შემდგომ დაეუფლეთ პროფესიულ განათლებას? Ну, ბავშვობიდან ხატავდი სამხატვრო აკადემიაშიც კი ვაბარებდი განათლებას, მაგრამ მე მოხდა ისე რომ ну გავხდი იურისტი. თუმცა მიუხედავად ამისა, მე ჩემი იურისტობის პერიოდში მუდმივად რაღაც დროს მაინც ნახულობდი იმისთვის, რომ მეხატა, ფოტოები გადამეღო და დაახლოებით ბოლო 2 წელია, წელიწად ნახევარ, რაც უკვე, ну, ასე რომ ვთქვი, თავით გადავეშვი ფერწერაში, ხატვაში. ფოტოხელოვნება რა კი ვახსენეთ ამ კუთხითაც, მედანინო ჯერ ასე გაგიცანდით, როგორც ფოტოხელოვანი და შემდეგ უკვე როგორც მხატვარი და ძალიან საინტერესო მიმართულება გაქვთ ამ კუთხითაც. აქ რა პერიოდში ჩაერთეთ, როდის დაინტერესდით თუ აქაც იღებდით, როცა აპარატი გაჩნდა თქვენს ცხოვრებაში? ესე იგი და ბოდიში ამ კუთხითაც თუ ქონიათ გამოფენა თქვათ? მოგახსენებთ 2011 წელს მქონდა გამოფენა, ფოტო გამოფენა, სადაც ასევე ნამუშევრები იყო, ჩემი ფოტო ნამუშევრები წარმოდგენილი, სხვადასხვა თემატიკის აბსოლუტურად იყო. აი ეკრანზეც ვხედავთ. აი თან რა გიხსნათ და მე გავაგრძელოთ საუბარი თუ გახსენდებათ. ასე შეიძლება შეიძლება. კიდე რა თქმა უნდა. მაგალითად, ეს აი კიგავს ფერწერულ სტილოს. ეს პეიზაჟი არის წაღვერი ბაგურიანის ტრასიდან გადადებული. ეს არის, ასე ვთქვათ, ლესელიძის ქუჩის ერთ-ერთი შესახვევი, ბავშვები თამაშობენ, მე ჩემი კამერით მივეპარე და ესეც წაღვერის ერთ-ერთი სოფელია. ეს არის ჩემი ეზო, ზამთარში ჩემი სახლის ფანჯრიდან. რა საინტერესო. ესე ცოლოლაკი. ძალიან საინტერესო. ეს არის ასეთი სოფელი ქვემოჭალა. ულამაზეს ძეგლთან, სამთავისთან ახლოს. კარბალაში. ეს არის მინარე იორი უჯარმიდან გადაღებული. აი თქვენ ფოტოებს ბატონებან მე მგონი დამეთანხმებით, ეტყობა ის, რომ რაღაცა მხატვრის თვალი გაქვთ. ანუ ზოგადად ფოტოხელოვანს უნდა კონდეს, მაგრამ აი ფერები, კომპოზიცია, ჩემი აზრით, ახლა როგორც დილეტანტი, იგრძნობა რომ აი მხატვრობასთანაც გაქვთ კავშირი. მოუთ. ამასაც მოგახსენებთ, ახლა მე ძირითადად ფოტოებს ვიღებდი ხოლმე მაშინ, როდესაც ესა თუ ეს ადგილი ან სიტუაცია მომეწონებოდა ძალიან. როდესაც სხვანაირად არ შემეძლო რომ არ გადაგესერებინე. სულთან ატარებ ფოტოაპარატს. ამ ბოლო დროს არა, რაც ხატვაზე გადავერთე, რაც დაუბრუნდი ხატვას, მაგრამ ფოტოაპარატში მაინც ერთი ფირი მინდევს და იშვიათად, მაგრამ ნუ თქვა ხანდახან ვახერხებ რაღაც გადაღებას. ამჯერად მარტო მხატრობით ხართ დაკავებული? ამჯერად სხვა კონტექსტში. ამჯერად კი ძალიან ჩამიტრია და ცოტათი მიმავიც და ფოტოგრაფია. იცით, აი მე რა ვიყურებ თქვენს ნამუშევრებს, ფიქრობ რომ აი დამთვალიერებლის ერთი დამთვალიერებლის თვალით შემიძლია ვთქვა რომ აი ბუნების ძალიან ესეთი კარგი აღქმა გაქვთ. ისეთი მომენტები გქონდათ დაფიქსირებული, რომელიც შესაძლოა სხვა ადამიანმა ვერც კი შეამჩნიოს, თუმცა თქვენ ეს ძალიან ლამაზად გაქვთ გადმოცემული. აი ბუნებასთან რა დამოკიდებულება გაქვთ? ბუნებასთან ძალიან დადებით. ჯერ მარტო მეგობრებთან ერთად ქალაქგარეთ გასვლები ძალიან ხშირად მოგვიწვია. სხვა შეიძლება ჩემი პეიზაჟების უმეტესობა ზუსტად ამ დროს არის გადაღებული. ამ დროს არის დაფიქსირებული, კი.
და კიდევ ერთი თავისებურება ისაა, რომ მე მუშაობდი ფირით და ყოველგვარი ფოტოშოპის გარეშე. აჰა, ან აქ ახლა ჩვენ რაც ნახეთ, არც ერთი გრამი არც ერთ. აქ არის ზუსტად ის რახტევა, როდესაც ნახე ბუნება ისედაც ლამაზია, მაგრამ გააჩნია მოცემულ დროს. როდესაც არის შესაბამისი განათება, ბუნებრივი განათებაზე მართლა ლაპარაკი. ისეთი მომენტები ჩნდება, რომ ნუ ის თუ შეიძლება არ გადაიღე. ხო, ხიბლიც ამაშია ფაქტ ხელოვნების, რომ რაღაცა კონკრეტულ ისეთია, რომ აი ძნელი დასაჯერებელი რომ ეს ფერები არის ბუნებრივი. საოცარია ნამდვილად. აჰა. რა დროს უთმობთ ფატო ლევან? თუ იკარგება როგორც ხშირად ამობენ ხოლმე მხატვრები დროის განცდა, როცა მუშაობთ? კარგად დროს თუ უთმობთ, ვეტყვით, როდის გიჩევნიათ ხოლმე ხატვა, თუ ესე არა გაქვთ? როგორ არიცით? ხანდახან ვიცი თემას, ვიცი რაც უნდა დავხატო, წინასწარ დაგეგმილიც მაქვს. მაგრამ ძალიან ხშირად აი როგორ ხდება, იცით, აი თქვა დავიწყე რაღაცის ხატვა და უცბად რაღაც ტვინის, ასე ვთქვათ, ეს მომენტი ითიშება, მე როგორ ხელი მოძრაოს, მაგრამ ეს მე თქვენ აი მეცილად მაინც სპონტანურობაზეა დამოკიდებული. და დიდხანს გრძელდება ხოლმე ალბათ ეს პროცესი. Ну, ყოველ შემთხვევაში ერთი დღის ფარგლებში. ბატონო ლევან, გამოფენები, ეს მე რამდენი პერსონალური გამოფენაა თქვენი, თუ გეგმავთ კიდე მომავალში და რამე კონკრეტულ სერიაზე, თემაზე ხო არ მუშაობთ, თქვათ? არა, კონკრეტულზე არა, მაგრამ ისიც როგორ არის? აი თქო დღეს შემიძლია დადართული იყო პორტრეტზე, ხვალ ჟანრულ ნახატზე და აი ასე. ანუ რაც უეცრად მოგივა თავში. ანუ ამაში მე ამით მომწონს ეს დარგი ხელოვნების. არა, ხოლმე ფოტოგრაფიაშიც ასევე, იმიტომ რომ რაც კი გამოჩნდა იმ მომენტში მოგეჩვენება საინტერესოდ, იმას აფიქსირებდი და ანალოგიურად ხატვაშიც. ისე რომ თქვენ მე მგონი ერთ-ერთი მაგალითი ბრძანდებით იმისა, რომ მართალია უმაღლეს სასწავლებლის მიღმა დარჩით თავის დროზე და ვერ ჩაირიცხეთ გაკვეული სამყაროს. აი ეს ნიჭი რაც არის ადამიანში მართლა ბოძებული ღვთისგან, შეიძლება გვიან, მაგრამ მაინც ნახავს თავისი გამოვლენის საშუალებებს და გზებს და მე მგონი ესეც მნიშვნელოვანია თქვენ შემთხვევაში, რომ ამან თავისი გამოხატულება ჰპოვა და დღეს უკვე ამ დარგში მუშაობთ. ამაზეც მოგახსენებთ ძალიან მოკლედ, მართალია აკადემიის გარეშე დავში, მაგრამ სკოლა მქონდა გავლილი. ანუ რაღაც წვლილი მაინც ჩემს, ასე ვთქვათ, ამ მხატვრამ ჩამოყალიბებაში აქვს, ჩემს ახლობლებს, მხატვრებს და ასე. ოჯახში ხარ ყავთ ვინმე, ვთქვათ, ხელოვანი ამ კუთხით? ბიძა ჩემი ამ მხატვარი ვახტანგ ტალანდაძე, ძალიან სერიოზული. გარდა მაგისა მეგობრებიც და მათგან ბევრი რამე შევითვისა მომზადების პერიოდში. ასე. ბატონ ლევან, რამდენ ხანს აქვს საშუალება ჩვენს მაყურებელს ალბათ დაინტერესებულს ნახოს გამოფენა? უნდა, ხო, უნდა ინფორმაციას როდემდეა გამოფენა? ამ კვირის ბოლომდე, იცი, 12-დან 5 საათამდე არის ღია გალერეა. ნებისმიერ ნახოს. დიდი მადლობა ბატონ ლევან, წარმატებას ვუსურვებ, სასიამოვნო იყო თქვენთან შეხვედრა. იმედი გვაქვს ჩვენ უკვე Facebook-ის მიღმაც მოგვიწევს თქვენი შეხვედრების ნახვა და დათვალიერება. დიდი მადლობა, მაყურებელს შევახსენოთ, ფოტოხელოვანი მხატვარი ბატონ ლევან ტყიფიანი გახლავთ ჩვენი გადაცემის სტუმარი.